ახალციხეში ერთ-ერთ გახმაურებულ საქმეში ბრალდებულ გიორგი კაპანაძეს იარაღის მართლაცა წინააღმდეგო შენახვად არებისთვის თავისუფლების აღკვეთა 6 წლითა და 6 თვის ვადით მიუსაჯეს. კაპანაძე ბრალს არ აღიარებს და აცხადებს, რომ იარაღი ჩაუდეს. საინტერესო უნდა ქონოდათ სამართალდამცავებს გიორგი კაპანაძის მიმართ, რომ მისთვის იარაღი ჩაედოთ. Რას უკავშირებს მომხდარს დაცვის მხარე? მეგობრობის წრე მათთვის იყო მიუღებელი, ნენა ეს წრე არ მოეწონათ. Полицейელებს და ასე ვთქვათ, გაასუფთავეს. Და აქვს თუ არა ამ საქმეს რაიმე კავშირი კანონიერ ქურთთან, თენგიზ ხოფერიასთან? ჩემი პატარა ბიჭის სიმამრი არის კანონიერი ქურთი. უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭეს გადაცემაში კვირის აქცენტი.